გამარჯობა მეგობარო, ამ ვიდეოში ნახავთ როგორ შეგეძლია შექმნა, გამოვიყენოთ და რა არის საერთოდ adjustment layer-ი. პირველ რიგში მოდი შექმნას განახებ, შედიხარ პროექტში. შემდეგ new items აჭერ. აქ აირჩევ adjustment layers. აჭერ OK-ს. და აი აქ გამოჩნდება adjustment layer-ი. თუ არა და ზევით ქვემოთ ჩამოწიე, სადღაც იქნება. მოკლედ ამას გადმოიტანე პროექტში. და რა არის adjustment layer-ი? ნახე, adjustment layer-ის ქვევით რაცაა? Adjustment layers რა ეფექტსაც დაადებ, იგივე დაედება მის ქვევით ყოფ ვიდეოს. აი მაგალითად, გვაქვს აგერ რაღაც ვიდეო, ანუ თავად adjustment layer არაფერს არ წარმოადგენს, არაფერს არ ცვლის რა. ანუ ზევიდან არის, ახლა როგორც ხედავ და ჩვეულებრივი ვიდეოა. მოდი ახლა განახებ, მაგალითად დავადოთ გაუსის ეფექტი, ანუ blurry. დავადე და აუწიე. ნახე? მე დავადე გაუსის ეფექტი adjustment layers. და შეიცვალა თავად ეს ვიდეო. ხოლო მას შემდეგ რაღაც adjustment layer იყო ამის ზემოთ. აი ასე. არა მარტო ეს ვიდეო, არამედ მის ქვეშ რაც იყო, როგორც ხვდები ყველაფერი. ეს მარტო ერთი layer-ით ქვევით არ მუშაობს. ანუ შეგიძლია აწიო და როგორც ამაზე იმუშავებს, ისე იმუშავებს აქეთაზეც, ანუ ორი layer-ით ქვევითაც. ქვევით რაც იქნება, ყველაფერზე იმუშავებს, მოკლედ. ამიტომაცაა მარტივი adjustment layer-ით transition-ების კეთება. მაგალითად, მოდი გაუსის ეფექტს წავშლი. რაღაც random transitions ავირჩევ, მაგალითად split-ს აგერ. split ნომერი 1. დავაპატარავებ ცოტა, ჯერ უნდა დამეპატარავებინა, ახლა შეიძლება ცუდად გამოვიდეს. და აი, ხო თქვი ცუდად გამოვა. ანუ როცა transitions ადებ, არ უნდა გადაჭრა მე. თავიდანვე ისეთ adjustment layers უნდა დაადო, რომელიც უკვე სწორად გაქვს გაზომილი რა. ანუ გადმოვიტანე, ვიცი რომ მინდა ამხელა იყოს ჩემი transition-ი, აი ამხელა. აი ასე გამოვწევ. ახლა დავადებ თავად effects split ნომერ 1 და ნახე ლამაზად გაკეთდა. მოკლედ adjustment layer-ის თავარი მუღამი ისაა, რომ რა ეფექტსაც მას ადებ, მის ქვეშ ყველა ვიდეოს იგივე ეფექტი ედება. თავად ვიდეოებზე ზემოქმედების გარეშე. მოკლედ სულ ეს იყო, მადლობ რომ მიყურე, იმედია დაგეხმარე. ნახვამდის.